უპირველესად მინდა გთხოვოთ ბატონო სხდომის თავმჯდომარე, აქ სტუმრები, დეპუტატები ყველა 9 საათიდან თითქმის აქ ვართ. Mi accept ყურადღებას, რომ უჰაერობა დარბაზში და იქნებ რამე მაინც გააღოთ, ან ფანჯარა, ან კარი დაო. Madlova. Ჩვენ ალბათ უნდა დავსვათ მთავარი კითხვა, კითხვა ასეთია, რა მიზანს ემსახურება ერთი და მეორე კანონპროექტი, რა არის მთავარი მიზანი, არის თუ არა ის თანხმედრაში საქართველოს კონსტიტუციის მოთხოვნებთან, ქართველი ხალხის უმრავლესობის ნებასთან, საქართველოს გაცხადებულ საგარეო პოლიტიკურ სტრატეგიასთან. Tu ești ASEA, mașin și s-a zlua, kitwa, naklebi rosan, sajrto tavari ros. Magram, tavic ho tam tavari, kitwebit, ce nu la gargat hudebit, rom, ce nu e nis, umtavresi, sagario politicuri, prioriteti, gahlaut, sakartuelos, integrația euroatlanticur, sivceși. Esaris. Განსაზღვრული და ჩანაწერი არსებობს კონსტიტუციაში, ამის შესახებ ვისი ჩვენი საზოგადოების უმრავლესობის გამოხატული აზრი, აღარაფერს ვამბობ ისტორიაზე და მრავალსაუკუნოვან ბრძოლაზე, რომ საქართველო ყოფილიყო ევროპული ოჯახის წევრი. Მაგრამ სამწუხაროდ 2023 წლის დასაწყისში ჩვენ აღმოვაჩინეთ საქართველოს მოქალაქეებმა, რომ ქართული ოცნების მიერ წამოწყებული ახალი კამპანია, რაც ახლა გამოხატულია ამ კანონ პროექტში, ჩემთვის მაინც ეს ერთია, პირდაპირ ისახავს მიზნად საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესის შეწყვეტას. Მე მინდა ვკითხო ბატონ მომხსენებელს, თუ შეგიძლიათ განმარტეთ, რამდენად ხელშეუწყობს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას თქვენს მიერ წარმოდგენილი კანონ პროექტი. Მეორე. Ძალიან სიმბოლურია, რომ ვიმყოფებით ახლა იურიდიული კომიტეტის ხდომაზე. Ალბათ კომიტეტის წევრებს არც სხვას არავის არ ჭირდება შეხსენება, რას ნიშნავს სამართლის უზენაესობა, არა კანონის უზენაესობა, არამედ სამართლის უზენაესობა. Და ამასთან ერთად ყველას მოგეხსენებათ, რომ თანამედროვე ევროპა და მასში არსებული უმთავრესი საერთაშორისო პოლიტიკური ინსტიტუტები, ევროპის კავშირი, ევროპის საბჭო და სხვები, დგანან, არსებობენ, ფუნქციონირებენ სამი უმთავრესი ფუნდამენტური პრინციპის განსახორციელებლად, დასაცავად. Ეს გახლავთ სამართლის უზენაესობა, დემოკრატია და ადამიანის უფლებები. Მე ვკითხავდი ბატონ მომხსენებელს, რას ფიქრობთ თქვენ, ეს თქვენს მიერ წარმოდგენილი პროექტი ამ სამ ფუნდამენტურ პრინციპს ევროპისა, საითაც ჯერ კიდევ ფორმალურად გაცხადებული გვაქვს, რომ მივდივართ, ეხიდება, ეხმიანება თუ ეწინააღმდეგება? Თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თანხმედრაშია და ჰარმონიაშია, გთხოვთ, რომ ახსნათ, რაში ხედავთ ამ ჰარმონიას. Მე შემიძლია თქვენ დაგისაბუთოთ არგუმენტირებულად, რატომ არის ის სრულ დისჰარმონიაში, რატომ ეწინააღმდეგება, უფრო მეტიც, როგორც თავში გითხარით, რატომ კლავს ამ პროცესს. ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა ქართველი ხალხის უმრავლესობის, და მე მგონი აქ ვერავინ ვერ დააყენებს ამ ნათქვამს ეჭვის ქვეშ, გახლავთ ის, რომ საქართველო მოახერხოს 2024-ში არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება. Სამართლიან დემოკრატიულ გარემოში ჩატარება. Სვამ კითხვას იმ პირობებში, როცა თქვენს მიერ ახლა განხილული და როგორც ჩანს სამწუხაროდ რაღაც დროში უკვე კანონად ქცეული დოკუმენტი საქართველოში აგრძალავს კრიტიკულ აზრს, განსხვავებულ აზრს
დაიწყება ტოტალური დევნა განსხვავებული აზრის, დაპატიმრებები, დახურვა, ჩაწიხლვა. Რას ფიქრობთ? Ეს იქნება გარემო ნორმალური მეტად თუ ნაკლებად 24 წლის არჩევნებისთვის? Დავაზუსტებ. Მე რა თქმა უნდა მაქვს ჩემი მოსაზრება და ზუსტად ვიცი, რომ ეს არის მიზანმიმართული ქმედება, რომლის ამოცანა, მიზანი გახლავთ ერთადერთი, რომ 24 წლისთვის მოსუფთავდეს ველი ისე, რომ აღარავინ იყოს, ვინც გააკრიტიკებს, ვინც წინააღმდეგობას გაუწევს, ვინც შეძლებს დაჩაგრული ადამიანების და ასეთები გვყავს 10,000-ობით საქართველოში უფლებების დაცვას. Მე კარგად ვაცნობიერებ, რომ ახლა გესაუბრებით რა თქვენ და გისვამთ ამ შეკითხვებს. Ჩვენი თანამოქალაქეების დიდი ნაწილი უკვე გასულია, გაქცეულია საქართველოდან და დარჩენილების უმრავლესობა იბრძვის გადარჩენისთვის. Ამ ფონზე მე მინდა დაგისვათ თქვენ კითხვა, ბატონო მომხსენებელო, რას ფიქრობთ? თქვენს მიერ ინიცირებული პროექტი ოდნავ მაინც ხელშეუწყობს დარჩენილების უფლებების დაცვას, როცა მათი უფლებები ასე უხეშად ირღვევა? Მაგრამ უნდა უთხრა ჩემს თანამოქალაქეებს, ჯერ სად არიან ყველაზე მთავარი დარღვევები და შელახვა მათი უფლებების წინ არის? შესაბამისად, გთხოვთ, განმარტოთ, ეს პროექტი რამდენად შესაბამისობაშია ჩვენი მოქალაქეების ფუნდამენტური უფლებების დაცვის საკითხთან და არჩევნების კონტექსტში, მომდევნო არჩევნების კონტექსტში, რას მივიღებთ თქვენი ხელით გამომცხვარი კანონის მეშვეობით? აქაც შემიძლია გავმარტო, კიდევ ერთხელ, მივიღებთ აბსოლუტურად მოსუფთავებულ სამართლებრივ პოლიტიკურ ველს, როდესაც არჩევნების ჩატარება მთლიანად იქნება დაკისრებული, ეხა ეს ხდება მაინც ნაწილობრივ, მთლიანად იქნება დაკისრებული ეგრეთ წოდებულ ძალოვან სტრუქტურებზე და ადმინისტრაციული რესურსით. ფაქტობრივად წინააღმდეგობის გარეშე თქვენ შეძლებთ, რომ ხელახლა გადაიფორმოთ ძალაუფლება და ასე განაგრძოთ მანამ, სანამ ერთ დღეს სავარაუდოდ ქართველი ხალხი, რომელსაც ყელში უკვე ამოუვიდა, მაგრამ ამოუვა კიდევ უფრო მეტად ეს მართველობა, არ გამოკიტანთ განაჩენს. თუ შეიძლება მიპასუხეთ, ბატონო მომხსენებელო, თქვენ გრძნობთ თუ არა, როგორც ერთ-ერთი ავტორი ამ კანონ პროექტის, პასუხისმგებლობას ქართველი ხალხის წინაშე, რომელსაც აღარ უტოვებთ არც ერთ სხვა გზას, არც ერთ სხვა საშუალებას, თუ არა რომ გაგიწიოთ თქვენ და თქვენს მართველობას ყველა სახის წინააღმდეგობა, ჯერ კიდევ დაშვებული საქართველოს კონსტიტუციის მიერ, რომელსაც ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ თქვენ შეცვლით ეს იქნება ერთ-ერთი მომდევნო ნაბიჯი თქვენი მმართველობისა, როცა კონსტიტუციაში გაჩნდება ახალი ჩანაწერები, რაც სრულად აგრძელებს თავისუფალ სიტყვას, კრიტიკას და გაუქმდება საქართველოში არჩევნები. ეს უახლოესი პერსპექტივაა, თუ კი შევხედავთ დინამიკას, რომელსაც თქვენ გვთავაზობთ. მე ვასრულებ. დაასრულეთ, ბატონო არმოს. გთხოვთ, რომ თქვენი კოლეგა დეპუტატები დაამშვიდოთ. დამშვიდებულები არიან. დიდი მადლობა. დაასრულეთ შეკითხვა. მე რა თქმა უნდა კარგად ხვდები, ძვირფასო კოლეგებო, რომ თქვენ შესაძლოა გაქვთ საბაბი ნერვიულობისთვის. ბატონო არმას, თქვენ დეპუტატების მიმართვის რეგლამენტი არა გაქვთ. მიკროფონი გათიშულია. მიკროფონი გათიშულია. თქვენ შეგიძლიათ ჩემი მიკროფონი გათიშოთ? კი ბატონო. მაგრამ ჩემს სხვას ვერ გათიშავთ. მერთვა დაგვიფაროს. მერთვა დაგვიფაროს. კი ბატონო. მას ნუწეთ, ხო? მას დაუწიეთ. თქვენ ეთამაშებით წეთ. მას დაუწიეთ. მას. დაუწიეთ მას. შეკითხვა. შეკითხვა თუ გაქვთ დასვით. დაასრულეთ? თამაში. დამშვით. დამშვით, დამშვით. ბატონო დავორდეთ და აღარ ჩავ. შეკითხვა თუ გაქვთ დაასრულეთ. Şahitlerinde davası.